გამარჯობათ მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში 8-bit სამქვეჩავთ max რანკზე, ნუ როგორც ჩანს უკვე 48 რანკზე ყავს და ზუსტად 60,000 გვაკლია 1000 თასამდე. ნუ გულზეც გადაყავს ძალიან მალე და ვირუს ბიტი ვიყიდე, ვისაც არ გინახიათ, გადაყდით და უყურეთ წინა ვიდეო. ო მორტის, აუ ნახე ხა ნერვებს მომიშლის. აი ეგრე, წადი. არა, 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 არ მოხვიდე ჩემთან. ძალიან დიდი დიმეჯი აქვს და ნერვები მიშლება. მე იმას გავხსნი მაშინ. ნუ პრობლემა არ მაქვს. წავედი მე. ო, სად ხარ? წადი, წადი, ძალიან გთხოვ რა, იუ სატამა. არა რა, ნერვებს მიშლის, ეხა ნახე, არ წავა სანამ არ მოკლავ. აი ეგრე წავიდა. ეგ არის ხა კოლტის სუპერი უნდა ავივსოთ უეჭველი თან. კოლტ, სუპერი მინდა. რატომ ეცემა ეს ყოველთვის მე? ნუ გადავმაქსე. გირი უყიდე, ეპიკი გირი უყიდე და აჰილვის ფარის გირი. ნუ აქ არ ვიცი მორტის ნერვებს მიშლის ეხა აქედან რო გამოვიდნენ, აი ხედავთ, ყოველთვის მე მეცემა ეს მეტეორი თუ რაღაც. სხვა მე ამიტომაც სულ დიმეჯს ვიღებ. ო, მორტის! კაი, დაუთიმერდეთ მორტის, მეცოდება. არა ნერვებს რო გვიშლიდა. აი ლილისთან არ ვიცი ეხა უკვე რა ქნა. ლილი, არ გამორაშო ძალიან გთხოვ რა. აუ გამორაშა უეჭველი, ეხა ნახე აქ გაჩნდება სადმე. ლილი დამითიმერდი გთხოვ რა. არა, რო გამორაშოს მგონი მოკვდება, იმიტომ რომ ბევრი ფაუერ მაქვს მე. არა, სად არის ლილი? აა, იქეთაა. მე გამოვალი მაშინ უკვე თასაც ვიმატებს, ერთი თასი უეჭველი გვაქვს. მორტის რა საწყალია ყველა ფაუერ ქიუბი მაგა. ვახ, გაურაშა. არა, გთხოვ, მე არ მომახტე ოღონდ და რაც გინდა ისქენი. არა, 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 გთხოვ. გთხოვ, წადი, დავთიმერდეთ, მოდი. ლოუზე ხარ აი ეგრე. აუ, კენჭი ძალიან გთხოვ. წადი აქედან. კომპიუტერი თუ არ. არ ვიცი, კომპიუტერი თამაში კარგად. კაი, ეგ ჩავიდგა სუპერს. კენჭის წავაყაროთ, მოდი. ეგ არის. ნახე ხა ჩემთან გაჩნდება. ან არა, არა, ზევით გაჩნდება უეჭველი. არა, ჩემთან გაჩნდა. ეგ არის. ცოტა თასი გვაკლია ძალიან მაქს რანკამდე. არ უნდა გავაფუჭოთ ვის სტრაიკერი, რომ მაქს თაიერიც დაიდოს. სად ხარ? ვახ! წადი აქედან. ვახ! არა, კომპიუტერში ძნელია. შემთხვევით ჩემი სიარულის ის ავიღე. ნახე ხა იქიდან მოვლის და აიღებს, არა? ძალიან მეშინია რატომაც. ვახ! აი ნახე რა. თამაშო, Supercell რა იყო? რა დაგიშავე Supercell? უბრალოდ აკაუნტის მოპარვა მინდოდა, მივწერე საფორც ვიღაცის აკაუნტზე, ვინმე ესე ძალიან გაბრაზდით მაგაზე. არა, მეთქი მე მომახტა. არა, მაინც რომ მომხტოდა მოკვდებოდა, ამიტომაც ჭკვიანია რა, ცოტათი ჭკვიანია. არა, ეგ არის. ეგ არის მეორე ადგილის შანსი, მეორე ადგილის შანსი. არა, პირველი გვინდა ჩვენ. მგონი დერილი დარჩა? ხო, დერილი დარჩა და ნახე რამდენი power cube აქვს უბრალოდ. ე, მოკალი. ბოტია, თამაში არ იცის. არა! პლუს 8000 და ხუთი სტრაიკერი. ეგ არის ერთი მოგებაც და 50 რანკი იდება. მიპლეს დაეძინა თუ ახალი ბრავლერი რო ან არა, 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 არა. მაქს რანკიანებში რას იცავდა? ნუ ეტყობა კარგი მოთამაშეა, რადგან მალე კაჭავს ბრაულერებს, ჩემსავითე არ უნდება ამდენი ხანი რომ აკაჭოს ბრაულერი. არ გამარტყას, იცი რა მხელა დიმეჯი აქვს მეგობრებო ამ ბრაულერს. ვახ! ეგ არის ბოტივით რატო ითამაშა? არ ვიცი რატო თავის თავი მოიკლა. არა, ლიონია, თუ წყლის იქით არის ეტყობა. თუ არა და სუპერი აქვე მაქვს. უეჭველი ვიღაცა. აუ, კოლტია, კოლტთან არ მინდა. ჩემზე სწრაფია და ყველა ტყვიას გამარტყავს. ნუ მოდი დავჯდები ბუჩქებში, ბარემ ცარიელი ბუჩქია. ან არა, ცარიელი არ არის, ეხა არ გამაგიჟო. და მეტეორები მაინც და მაინც აქ ეცემა, კარგით რა. ვინ დაგაცდის კოლტს? თამაში მეც ვიცი კოლტ. მეც გაგარტყავ ყველა ტყვიას. მედია არ მოვა აქ. ნუ საქართველოს ფეიმებში უნდა შევიდეთ უეჭველი. ხუთი ადამიანი დარჩა უკვე და ერთ თასს უეჭველი გვიმატებს. 1-8 5-ს დაამატებს რადგან win streak-ერი მაგრამ არა მგონია შეიძლება გაგვიფიქსდეს win streak-ერი. ვახ. კოლტ ძალიან გთხოვ ჩემი წყალი. ეგ არის მკვდარი ხარ. მკვდარი ხარ კოლტ. მაგრამ ეხა 2-1-ზე მაყრიან, არა, არა, გადი, გადი აქედან. რა ქვია ამ ბრაულერს? ჩარლი ხო? წადი აქედან! ნახე მეტეორიც რო იმათ ხარისაა. წადი აქედან. აუ, არა, არა, მიჭედავს, მიჭედავს. კენჭ, კენჭ. დავთიმერდეთ რა, მოდი. ამასთან არ მინდა. მოდი ერთი და სუპერს ავივსებ. წადი აქედან. ახ. 50 რანკი! მე შევირგოთ ეს ადგილი არ მომწონს, აქ რო სპაუნდები ხორმე, რადგან ანუ ესაა ყველა ცუდი ადგილის თამაშში. ძალიან ცოტა თასი მინდა, შენ ქილი გინდა, მე თასები. შოუდაუნ პლასი ხო არ არის? ეგრე მარტივად ქილებით ვერაფერს ვერ იზამ, ხო, მართალია. იმას მოგებას გაიმარტივებ, მაგრამ ოღონდ მე არ მოკლა, სხვა ვინც გინდა მოკალი. ო, ფაუერ ქიუბი. არა, არა, კიტი! ყველაზე ცუდი ბრაულერი. მანებეთ დავი, აუ ედგარია, სულ ნოსკილები რატო არიან? არ მინდა ვინ სტრაიკერი დავკარგო. ჯერჯერობით სიმშვიდეა, სიმშვიდეა. მეპზე სიმშვიდეა, ლეონს სულ დავტვრიეს. არა, რატო? <laughs> კიტის ერთ დარტყმით მოკლა, მაგრამ არ მინდა. არც მე გადავუხდე, იმიტომ რომ სუპერს ივსებს. ლეონ ხო აქ ხარ? აუ, ლეონ საწყალს. ლეონ ცოცხალი ხარ? თუ მოკვდა ლეონი? აუ, აქ არის. მოდი მოკლათ მაინც ლეონი, თითებით დავიწყოთ. ედგარი ნახე რა ნოსკილია. ლოუზე რო აი მერე დამახტება, ლოუზე რო დავრჩები. ნახე. ეხა ნახე დამახტება. ძალიან გტყო. ეგ არის. ჯინი! წადი აქედან. განგთო, აჰილო ამაცადე, აჰილო ამაცადე. ჯინ! ეხ, არა რა ჯინ. ვინ გაცადა? ერთი მოგება! ვინ სტრაიკერამდე ერთი მოგება! არც ერთი low HP-ს ბრაულერი არა, პაიპერის გარდა. ნუ მოდი ბა სუპერი ამავსებინე, მაგრამ არ ამავსებინებს და ეხა აქედან როგორ გავიდე? აქედან მოვლი. ვაიმე, ნახე, ნახე, ნახე რა. იცი ბოტია, მგონი. თამაში არ იცის. რატო მოდიხარ? სუპერს მავსებინებს მგონი, არ ვიცი. თამაში მობეზრდა მგონი, წაგება უნდა. რა? პაიპერი საიდან გაიჩითა? არ გამაგიჟოთ. აუ პაიპერ ძალიან გთხოვ. სუპერით არ რამით. არა, ეგ არის, მოკვდა, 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 მოკვდა. ბროკ, შემინდე. ბროკ, შემინდე. შუაში ვარ, ცენტრში ყველაზე ცუდ ადგილზე. ნუ აქ ბაზი მოკლა ამან? აქ ვინმე ხო არ არის? რა გინდა? ბროკ, ნახე, ნახე, სუპერს დამაყრის. ლეონ, სუპერი მინდა, მეტი არაფერი, მარტო სუპერი. რომ მოგების შანსი დამრჩეს. აქ ვინმეა? ე. ეხ, უეჭველი ვიღაცები თიბერობენ. ვინც ეგ ტექსია, იმას წავაყრით. ლეონ! ლეონი მოკალი ლოუზეა. ეგ არის. ეხა მე დამახტეს. მე დამახტება. მიდი, ეგ არის. მაქსიმ! ვახ! მოდი ერთი და სუპერს ავივსებ. მაქსი რანკი 8 bit-ზე მაქსი რანკი დავდეთ მეგობრებო. მეტი დაიდო მგონი უკვე რეკორდებში თუ ვართ საქართველოსი. ნახავ აბა, ოღონდ საქართველოსი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გლობალზე რთული იქნებოდა. ნუ 8 bit-ით ვარ 81 ადგილზე, რადგან არავინ არ ქაჩავს 8 bit-ს. ნუ სადა ვართ? ო ხო არ ღადაობ.. Samurai Andrew გაიჩნდა აქ. ნუ ძალიან მაგარია max თაიერიანი ბრაულერი კიდე ერთი რო შეემატება შენს ნაკრებს, ნუ დაკლებული მაქვს მე ხა ბრაულერებზე. 1 2 3 4 5 6 და მეშვიდე, შვიდი ბრაულერი მყავს max თაიერზე. და სპაიკი იქნება ჩვენი შემდეგი max ბრაულერი. ამიტომაც აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რომ ავიდეთ 1000 გამომწერზე ან სკოლის დაწყებამდე. ძალიან დიდი მადლობა ვინც უყურა ამ ვიდეოს ბოლომდე, დაალაიქეთ, გამოიწერეთ და გნახავთ შემდეგში.